უცნაურია, თუმცა სპეციალისტებმა გადაწყვიტეს, გამოეკვლიათ, თუ როგორ უნდა მოეფეროთ კატას. ისინი კატის პატრონებს ცხოველის მოვლის რამდენიმე რჩევას აძლევენ. Თუ თქვენი კატა არაკომფორტულად არის მოთავსებული თქვენს ხელში და ცდილობს გაქცევას, ნუ იჩქარებთ დაადანაშაულოთ იგი და უხასიათო, უჟმური უწოდოთ. ბრიტანელი მკვლევარების თქმით, მსგავსი ქცევის გამოვლინება შესაძლოა სწორად მოფერების არცოდნა იყოს. ლინკოლნის უნივერსიტეტის სპეციალისტების თქმით, სწორი მოფერება კატას სიამოვნებას ანიჭებს. Მათ ჩაატარეს ორი ექსპერიმენტი, რის შედეგადაც დადგინდა სხეულის რომელ ნაწილებზე მოსწონთ კატებს მოფერება. აღმოჩნდა, რომ კატა განსაკუთრებით ვერ იტანს კუდზე შეხებას, თუმცა სასიამოვნოდ კრუტუნებს, როცა ყურებთან და შულზე ეფერებით. თქვენ ასევე შეგიძლიათ დაიწყოთ მოფერება თავიდან და ხელი გადაუსვათ კუდამდე. მთავარია კუდს არ შეეხოთ. ამით თქვენი ბინადარი დიდ სიამოვნებას მიიღებს. Გარდა ამისა, ცდის ფარგლებში აღმოჩნდა, რომ კატას უცხო ადამიანისგან უფრო სიამოვნებს მოფერება, ვიდრე საკუთარი პატრონისგან.